წელზე მეტია, რაც უკვე Mastercard-ის გუნდის წევრი ვარ. ვიყავი account manager-ი, შესაბამისად მე ვარ ფინანსურ სექტორთან ურთიერთობა. გამოცხადა კონკურსი, მივიღე მონაწილეობა და შესაბამისად აგვისტოს თვიდან უკვე ვარ რეგიონალური წარმომადგენელი საქართველოსა და სომხეთში. Თითქმის 15 წელიწადი მუშაობდი საბანკო სექტორში, დაიწყე 2006 წლიდან ქართულ ბანკში, სადაც ჩემი თავოსნობით მოხდა ელექტრონული კომერციის მიმართულების განვითარება. 2010 წლიდან უკვე Tbilisi-ის გუნდის წევრი ვიყავი. შესაბამისად, ამ 15 წლის განმავლობაში ფაქტიურად ძალიან ახლოს ვიყავი Mastercard-თან და გადახდებთან. შესაბამისად, ანუ ძალიან დიდი ნაბიჯი არის ფაქტიურად ჩემთვისაც Mastercard-ში რეგიონალური დირექტორის პოზიციაზე მოღვაწეობა. განსხვავებული წელია, რა თქმა უნდა, რიგი მიზეზების გამო, თუმცა მნიშვნელოვანი არის, რომ პანდემიის შემდგომი პერიოდია, ლოკალური ინტერნეტ გადახდების სერვისის მოხმარებისთვის მზაობა უფრო მეტია. შესაბამისად, ხედავთ, რომ ძალიან იზრდება საქართველოში ინტერნეტ გაყიდვები, ბევრი ახალი მოთამაშე ჩნდება ბაზარზე. შესაბამისად, ანუ ჩვენთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია ამ მიმართულების განვითარება საქართველოში. ფაქტიურად Google Pay-ის შემოსვლით ხდება ტრანსფორმაცია, რადგან Google Pay, Apple Pay, ესეთ ტიპის მოთამაშეები არამხოლოდ ფიზიკურ გარემოში გვთავაზობენ გადახდების განხორციელებას, არამედ ინტერნეტ მაღაზიებშიც, რაც ხელს უწყობს უფრო და უფრო მეტი გადახდების განხორციელებას და ძალიან მნიშვნელოვანი, როდესაც სოფლიო ბრენდები უკვე საქართველოში არიან წარმოდგენილი. წელი განსხვავებული იქნება იმ ხრივ, რომ ჩვენი სერვისები იქნება ბევრად მრავალფეროვანი, რომელსაც შევთავაზებთ საფინანსო და არასაფინანსო სექტორს. ამასთანავე გვინდა წამოვწიოთ ჩვენი ბრენდი Priceless, რომელიც 25 წელიწადია უკვე არსებობს სოფლიოში. გვინდა, რომ საქართველოშიც განვითაროთ ეს შეუფასებელი გამოცდილებები, რადგან თვითონ ქვეყანაც იმის საშუალებას იძლევა, რომ ესეთ ტიპის გამოცდილება შევქნათ ჩვენი ქვეყნის ბაზაზე.